გამარჯობა, მე ვარ ვაკო და დღეს ვისაუბრებ Galaxy-ის მართონების კამერის ფუნქციაზე აჩქარებული გადაღება, იგივე Hyperlapse ვიდეო. Hyperlapse რეჟიმით შესაძლებელია აჩქარებული ვიდეოს გადაღება, რომელიც გამოსადეგია გართობისათვის და სხვადასხვა ხანგრძლივი პროცესების მოკლე ვიდეოში მოსაქცევად. Hyperlapse რეჟიმით ასევე შესაძლებელია სხვადასხვა თამბეჭდავი ბუნებრივი პროცესების აღწერა, ისეთი როგორც არის მაგალითად მზის ამ თვალის ჩასვლა და ამოსვლა. იმის დამიხედვით, თუ როგორი ტიპის ვიდეოს ვიღებ, შესაძლებელია აჩქარებული გადაღების სიჩქარის რეგულირება. ამ რეჟიმში შესაძლებელია 5ჯერ, 10ჯერ, 15ჯერ, 30ჯერ, 60ჯერ ან 300ჯერ აჩქარებული ვიდეოს გადაღება. 300ჯერ აჩქარებული ვიდეო ძირითადად გამოიყენება ციური სხეულების მოძრაობის დასაფიქსირებლად. მაგალითად, თუ გადავიღებ 60ჯერ აჩქარებულ მზის ჩასვლას, მთლიანი წუთი მოექცევა ერთ წამში, ხოლო მთლიანი საათი ერთ წუთში. აჩქარებული გადაღების რეჟიმით შესაძლებელია განსხვავებული კონტენტის შექმნა და გრძელხნიანი პროცესების ძალიან მოკლე, რამოდენიმე წუთიან ვიდეოში მოქცევა. თუ გსურს გაიგო მეტი Samsung-ის მობილური მოწყობილობებისა და შემოთავაზების შესახებ, ეწვიე ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდს, რომლის ბმულის აღწერაში. დღეისათვის სულ ეს იყო, გემიშტოებით მომავალ შაბათამდე.